მე რატო ვამბობ, იგივე განსხვავებული ვიყავით, თქვა ალბათ იგივე ჩემ შვილთაც რო ველაპარაკებ, ჩვენც გაშორებულები ვართ, ვთქვათ, ჩემი მშობლებიც გაშორებულები იყვნენ და რაღაც მაგაზე ვსაუბრობდით. არ მქონია მე განცდა როცა გაშორდნენ, მაგალითად, რა უცნაურია. არანაირად არ განმიცდია. ახლა მე ჩემ შვილს ველაპარაკებ, მეთქი არ ვიცი მეთქი, მაგრამ შენთანაც ეგრე იყო. ორივე მხარე იყო, თან ყვებოდა, არ იყო ის მომენტი რომ გაშორდნენ და გეუბნებიან რომ ან ის ცუდია, ან ეს ცუდია, ყველგან გეფერებიან, ყველა მხრიდან ეს ბებიები, ანუ მივხვდი ის კომფორტი არ დარღვეულა ბავშვისთვის, ვთქვათ, არანაირად. მაგრამ მაინც განიცდია, ხო, ძალიან ბევრი, ძალიან მტკივნეულად განიცდის რა და მე რატო ეგრე უგულოდ რატო ვიყავი და მაგრამ ძალიან ჩემში ვიყავი და ჩემი ვერთობოდი და ძალიან ესეთი ეტყობა რა, აი ამ ხატო, რა ვიცი, რაღაცები აი ეგ არ იყო, მაგალითად რომ მიკვირდა, ეხაც პირველად არ ვამბობ, რომ აი რატო არ იყო განცდა, მაგალითად წესით უნდა ყოფილიყო რაღაც, ხო? ხო და არ ვიცი რატო მოვაყოლე, იცი რომ რა ვიცი, აი მახსოვს აი ეგეთი, ეს მახსოვს ეს მომიყოლე ეს ბატიბუტის ხე, რომელიც მამაჩემთან შევედი და ყვაო და ჭერამი ჩანდა კაბინეტიდან, ეგეთი რგვალი დიდი ვარდისფერი ბატიბუტები რო იყვნენ ხოლმე, ან დღესაც ვყიდულობ ხოლმე, თუ კი სადმე შემხვდება, იმდენად მიყვარდა და უცებ ერთ დღეს აყვავდა და რო გავედი, მამა მეთქი ბატიბუტის ხე იყო აი ეგეთი რგვალი და ეს მერე ეგრე ერქვა იმ ხეს, ეგრე ვეძახდით. ბატიბუტის ხე. აი ეგეთი რაღაცები მახსოვს.